ვართ კოალიციაში, სადაც გადაწყვეტილებების მიღება ხდება კოლექტიურად, არის პოლიტიკა, პოლიტიკაში შესაძლებლის ხელოვნებაზე ლაპარაკი, ამ წუთას შესაძლებელი არის ის ორეტაპიანი გადასვლა ამ საარჩევნო სისტემაზე, რომელიც არის შემოთავაზებული. ამას მივახციეთ კოალიციაში, არ იყო იოლი სხვათაშორის, გადავწყვიტეთ დავაკმაყოფილოთ, რა თქმა უნდა, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, მაქსიმალურად დავაახლოოთ და გავაუმჯობესოთ ის არჩევნები, რომელიც ახლა გვაქვს, 50%-იანი ბარიერისა და ოლქების დამსხვილება დავიწყოების დახმარებით.